უკვე თავად ამათაც არ ჯერავს აი იმ ნაცმოძრაობის წევრებს ისე რასაც ესენი საუბრობენ და ჩვენ უბრალოდ ერთი რამეა რომ არ უნდა ვიაროთ მაჭკუაზე ახლა ეს გასაგებია რომ მისი ხარამხანის წევრები ყოველდღურად სტუმრობენ ახლა ევროპარლამენტარები ექსპერტები მაგრამ გადააკეთონ და გადაიყვანონ შერატონ მეტეხი პალაში და რაღაცა მერიოჩი და გვეცოდინება რომ სასტუმროში ეს ადამიანი და არა რაღაცა გარკვეულ სამედიცინო ან ციხის დაწესებულებაში ماشي რა დააშავა სხვა პატიმრება ბაინტერესებს სხვა პატიმრები რა არის ან ცუდად ვინ ნახულობს მათ ან რომელი ექსპერტებს მისცემენ უფლებას ან ესეთი ყურადღება რა არის შერჩევითი მართლმსაჯულება ჩვენ თვითონვე უწყობთ ხელს და ჩვენ თვითონვე ადამიანებს დიფერენცირებას უწყობთ რომ ესე იგი თუ ადამიანი არის რაღაცა პოლიტიკური პერსონა მაშინ ყველაფერი შეიძლება და სხვისთვის არ შეიძლება ხო და აქედან გამომდინარე ეს ყველაფერი ყოველგვარ ლოგიკას მოკლებული არის და ამ ყველაფრის უკანო დასავლეთიკას ესეც გასაგებია, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ განცხადებებს ამერიკის ელჩისა რომ რაღაც სააკაშვილთან მიმართებაში რაღაცა უნდა შეიცვალოს, რაღაცა არასწორად მიდის ყველაფერი, მე არ ვიცი, ამ ხალხის პოზიცია არც უხან მოლაშვილზე, არც თეთრაძეზე, არც უამრავ ადამიანზე, რომლებიც ციხიდან საერთოდ ვერც გამოვიდნენ ზოგიერთები, მაშინ ხმას არ იღებდნენ. მაშინაც იყო საქართველოში ევროკავშირის დელეგაცია, ამერიკის საელჩოც იყო და სხვა საელჩოები და ამ ადამიანს სიმნიავს არ ვაკარებთ მართლა ყველაფერს უკეთებთ და ხა წესით ეს კაცი სავადკობოში კი ფსიქიატრიულ კლინიკაშია უფრო გადასაყვანი იმიტომ რომ ეს ადამიანი თავიდანვე ვერ იყო თავის საჭკუაზე და არც ეხლა მით უმეტეს და უფრო საშიშია საზოგადოებისათვის ეხლა და ქვეყნისათვის იმიტომ რომ თლა გადავიდა ჭკუიდან და ამიტომ მე ვფიქრობ რომ ხელისუფლებამ ამათ დაკრულზე და ამათ ხუშტურებზე კი არ უნდა იაროს რეალურად რაც არის და როგორც არის სამართლებრივად გაწერილი ისე იმოქმედოს თუ რამე ჭირდება სამედიცინო დახმარება გაუწიონ მაგრამ საქართველოში დღეს ეხა ნამდვილად არის ყველა პირობა რომ ადამიანს უკურნალო და არ გავიყვანოთ საზღვარგარეთ ეს კაცი თუ გავიდა საზღვარგარეთ მე იქიდან ნახე თქვენ უკვე პოსტებს კი არ დაწეს ვიდეო მიმართვებს ჩაწეს და მე უფრო აქტიურ მოქმედებებზე გადავა და დავინახავთ ამას ძალიან მალე მაგრამ მე მაინც დარწმუნებული ვარ რომ მას არ ექნება იმის საშუალება რომ საქართველოს დატოვოს და წავიდეს ვიხათ იმისა რომ დაწოლაა სერიოზული